Good evening. Thank you for finding time. Საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ თქვენი გადატვირთული გრაფიკიდან დრო დაგვითმეთ. ჩამოსვლის მიზეზი დავიწყოთ, რატომ ჩამოყვედით? What brings you to Georgia? So I work with a small political institute. მე პატარა პოლიტიკურ ორგანიზაციაზე ვმუშაობ ლონდონში, ლეგატუმ ინსტიტუტი ქვია. ჩვენ პროექტი გვაქვს სხვადასხვა ქვეყანაში პოლიტიკური რეფორმის პროცესს ვწავლობთ. მათ შორისაა საქართველო. სხვადასხვა ეროვნების ადამიანთა ჯგუფი ვართ, სერბი, ბრიტანელი. ჩვენ გვაინტერესებს რა მოხდა აქ გასული 10 წლის მანძილზე. Thank you and of course like დიდი მადლობა დღევანდელი დღის მთავარი თემა საერთაშორისო პოლიტიკაში უკრაინა და პუტინია. როგორ ფიქრობთ, რა არის პუტინის საბოლოო მიზანი? What do you think is Putin's ultimate goal? Well, I don't have special insight into what Putin thinks. განსაკუთრებული ცოდნა იმისა, თუ რას ფიქრობს პუტინი, მე არ მაქვს და შემიძლია მხოლოდ იმის მიხედვით ვიმსჯელო, რასაც აკეთებს და ამბობს. უკრაინის დანაწევრება და ნაწილების მიტაცება, არ ვიცი ეს როგორ მოხდება, სამხედრო თუ მოლაპარაკებების გზით. პუტინის საგარეო საქმეთა მინისტრმა უკვე განიხილა რამდენიმე კოლეგასთან ერთად უკრაინის ფედერაციად ქცევის საკითხი, არა უბრალოდ ფედერაციის, არამედ ისეთის ნაწილები რომ ძრებოდეს. ასე რომ ტენის საბოლოო მიზანი უკრაინის დანაწევრებაა. ანუ ამის მიღმა აღარ წავა? არ ვიცი, ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, რა მოხდება. დღეს არ მგონია იმ კონდიციაში პუტინი, რომ ამის მიღმა წასვლა შეძლოს. ახლა ესაა მისი ინტერესი, თუმცა ბევრი რამ შეიძლება მოხდეს. ყველაფერი დამოკიდებულია, რას იზამენ უკრაინელები. თქვენი სტატიებიდან დავასკვენი, რომ პუტინის მოქმედებებს ევროპის და ზოგადად დასავლეთის უკან დახევად მიიჩნევს. ფიქრობ, პუტინის მოქმედებებმა რამდენიმე რამ გამოიწვია. მან გაიძულა შეგვეცვალა ჩვენი წარმოდგენა ცივი ომის შემდგომი პერიოდის წესრიგის შესახებ. საბჭოთა კავშირის დაშლის ერთ-ერთი მთავარი წარმატება ის იყო, რომ ცირე გამონაკლისის გარდა ომი არ ყოფილა. იგივე არ მომხდარა, რაც იუგოსლავიის დაშლის დროს, როცა ყველა ყოფილი რესპუბლიკა ერთმანეთს ეომებოდა. საზღვრები შეთანხმდა. ფიქრობ, ყირიმის ანექსიამ, რაც ცხადია, რომ კიევის მოვლენებზე პასუხი იყო და დასავლეთ ევროპასთან უფრო ახლოს მოხდა, ვიდრე ჩეჩნეთის ან საქართველოს მოვლენები, ხალხს რუსეთის შესახებ წარმოდგენა შეუცვალა. ვფიქრობ, ეს მაღვიძარაა, რომელმაც რუსეთზე და ევროპის ამ ნაწილზე დასკვნების გამოტანისკენ უნდა გვიბიძგოს. აქამდე დასავლეთი რუსეთს დასავლეთის ნაწილად განიხილავდა, ნაკლოვან ნაწილად. ისინი ჩვენ ნაირები არიან, მათ ყავთ ტოლსტოი, დოსტოევსკი. თუ ჩვენ მათ უბრალოდ უმცროს პარტნიორებად განვიხილავთ, საბოლოოდ ის დასავლეთის ნაწილი გახდება. ისინი დიდი რვიანის წევრები არიან, ევროპის საბჭოს წევრები არიან. ვფიქრობ, ის რაც გასულ კვირას მოხდა, ხალხს აიძულებს აზრი შეიცვალოს. ისინი რუსეთს სხვაგვარად შეხედავენ. როგორ ფიქრობთ, აქვს დასავლეთს იმის უნარი, რომ რუსეთს უკან დაახევინოს? ეს მალე არ მოხდება, არა. აღსანიშნავია ბირჟის რეაქცია სანქციებზე. მოსკოვის ბირჟაზე აქციების ფასმა მოიმატა, რუბლი გამყარდა. Went up. Sanctions. Okay, so the sanctions I agree. სანქციებზე გეთანხმებით, სანქციები ძირითადად სულელური იყო, ძალიან ცოტა ადამიანს შეეხო. არც ერთი მათგანი არ არის მნიშვნელოვანი პერსონა, მაგრამ ვიტყოდი, თავად ის, რომ სანქციები დააკისრეს, უკვე არის მნიშვნელოვანი ცვლილება ევროპულ მიდგომაში. რამდენიმე თვის წინ რომ გეთქვათ, ევროპელები რუსეთს სანქციებს დაადებდნენო, არ დავიჯერებდი. ვიცი, რომ თქვენთვის ეს საკმარისი არ არის, რომ ეს გვიანია და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ მიდგომა შეიცვალა და ეს საგრძნობი გახდება. დასავლეთში თავრობებს რეორიენტაციისთვის დრო სჭირდებათ. ისინი ნელა მოქმედებენ. მე ვიცი, რომ ეს გამაგიზიანებელია და იმედგაცრუებას იწვევს, მაგრამ ეს მოძრაობა უკვე კარგია. თქვენ და არა მხოლოდ თქვენ მიიჩნევთ, რომ დასავლური ფინანსური ელიტა ძალიან დამოკიდებული გახდა ოლიგარქების, მათ შორის რუსი ოლიგარქების ფულზე. რამდენად დაძლევადია ეს დამოკიდებულება? ფიქრობ, ეს ფაქტი გარკვეულ გავლენას ახდენს საზოგადოებრივ აზრზე. რუსეთი ირანი არ არის, რუსეთი ინტეგრირებულია მსოფლიო ეკონომიკაში. რუსული ფული დასავლურ ბანკებში, დასავლური ინვესტიციები რუსეთში. როგორც გითხარით, ჩვენ 20 წელი ვმოქმედებდით იმ განცდით, რომ რუსეთი ადრე თუ გვიან დასავლეთი გახდებოდა და მასთან ნორმალური ურთიერთობა გვექნებოდა. ეს შეიცვალა, მე უკვე ვიცი, რომ რუსეთში ინვესტირებაზე თავს შეიკავებენ. ფიქრობ, უფრო მასშტაბური ურთიერთობის საკითხი კითხებით, ნავთობი და გაზი მაქვს მხედველობაში, გადაიხედება უსაფრთხოების თვალთახედვიდან. ეს აქამდე არ მომხდარა.
And some of the big financial relationships are going to be and here comes my next question it's about არსებობს აზრი რომ დასავლეთი რუსეთს ისე ვერ დასჯის საკუთარი ინტერესებით რომ არ დააზარალოს როგორ შეიძლება დააზარალდეს დასავლეთის ინტერესები თუ პუტინმა გააკეთა ის რისკვისაც იხწვის რუსეთი დასავლეთისთვის ფინანსური თვალსაზრისით ასეთი მნიშვნელოვანი არ არის არის რამდენიმე ინდუსტრია სადაც მათ მნიშვნელობა აქვს გაზის წარმოება მაგრამ რუსეთის ეკონომიკა დიდი არ არის სასიცოცხლო კრიტიკული მნიშვნელობა არ აქვს. გავლენა აქვს, მაგრამ კონტროლი არ აქვს. ზომის გათვალისწინებით რუსეთს საკმაოდ პატარა ეკონომიკა აქვს. ზუსტი რიცხვები არ მახსოვს, მაგრამ პოლონეთთან უფრო მეტი ექსპორტი აქვს გერმანიას, ვიდრე რუსეთთან. ცენტრალური ევროპა უფრო მნიშვნელოვანია გერმანიისთვის, ბრიტანეთისთვის და საფრანგეთისთვის, ვიდრე რუსეთი. რუსეთი არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. სახელმწიფო მდივანი კერი საუბრობს იმაზე, რომ რუსეთი 19 საუკუნის წესებით თამაშობს. ამ დროს თავად ობამა და კერი 21 საუკუნის მეთოდებით მოქმედებაზე საუბრობენ. რამდენად გამოვა ეს? Century rules as like Obama and Secretary of State. კი, საერთაშორისო ურთიერთობებში მთელი თეორია ბოლო 20 წლის მანძილზე იმაზე აწყობილი, რომ დიდი ძალების დრო წავიდა, ახლა რბილი ძალის დროა. ფიქრობ, ეს მოსაზრება გადაიხედება და შესაძლოა 19 საუკუნის არა, მაგრამ 20 საუკუნის მეთოდები გაიხსენონ. ფიქრობ, შემდეგი თვეებისა და წლების მანძილზე ბევრი რამ გადაიხედება. მაგალითად, სად უნდა იყოს განლაგებული ნატოს ძალები, როგორ ვექცევით რუსულ ფულს, როგორც კერძო ფულს თუ როგორც სახელმწიფო იარაღს ეს შეიძლება დაეცვლილება რუსეთის დამსახურებაა. ნატო ახსენეთ, როგორი მოქმედებს მიმდინარე მოვლენები ტრანსატლანტიკურ თანამშრომლობაზე, რომელიც კრიზისში იყო საბჭოთა კავშირის დაშლიდან მოყოლებული. კი, ის კრიზისში იყო, იმიტომ რომ მტერი არ ჰყოლია. რისთვისაა ახლა ნატო ჩვენ ზუსტად არ ვიცით. ის ცივი ომისთვის შეიქმნა. რაც შეეხება გვიან ნატოს ექსპანსიას, ეს უფრო დასავლური ინსტიტუტების და ფასეულობების გავრცელება იყო. იქ დღემდე არ არის ნატოს ბაზები, თუ არის უმნიშვნელო რაოდენობით. ნატოს გაფართოებას სამხედრო დოქტრინა დიდად არ შეუცვლია. ვფიქრობ, ეს ახლა მოხდება. Thank you. According to Freedom House, Freedom House-ის მიხედვით, დემოკრატიის მშენებლობის კუთხით ან სტაგნაცია ან რეგრესი. ობამას მთავრობას ხშირად აკრიტიკებენ იმის გამო, რომ თვალს ხუჭავს ადამიანის უფლებათა უხეშ დარღვევებზე. რას ფიქრობთ ამაზე? საქართველოს, აზერბაიჯანის, თურქეთის მოსახლეობას შეუძლია ამერიკის დახმარების იმედი ქონდეს დემოკრატიის განხრით? ყოველთვის დიდი შეცდომა იყო იმის ფიქრი, რომ შეერთებული შტატები იმდენად ძლიერია, მას სხვა ქვეყნების პრობლემების მოგვარება შეუძლია. ვარდების რევოლუცია, ნარინჯისფერი რევოლუცია, ბოლო რევოლუცია უკრაინაში იმიტომ მოხდა, რომ ადგილობრივ ხალხს უნდოდა ასე. ისინი შეეცადნენ. იგივე მოხდა 1999 წელსაც. შეერთებული შტატები კარგი არასდროს ყოფილა დემოკრატიის სწავლებასა და გავრცელებაში. მან შეიძლება ისაუბროს, რიტორიკა გამოიყენოს. თქვას, ჩვენ ასე ვფიქრობთ, ან ჩვენთვის ეს მიუღებელია. ხალხი ფიქრობს, რომ ამერიკა იმაზე ძლიერია, ვიდრე არის. მაგრამ თუ რეფორმების მხარდამჭერებს თურქეთში სურთ ქვეყნის რეფორმირება, მათ ეს თავისით ადგილზე უნდა გააკეთონ და შტატების დახმარების იმედი არ უნდა ჰქონდეთ. What about the Reagan era? Imagram Reagan's era. რეიგანის ერაშიც ის სიტყვიერ მხარდაჭერას გამოხატავდა დემოკრატიის მიმართ. ეს სოლიდარნოს წეხმარებოდა ძალიან მცირე თანხით, რომელთაც ისევ პოლონელები განკარგავდნენ, როგორც საჭიროა იატაკქვეშა პრესისთვის. რეიგანს არ დაუკრია პოლონეთი, არც სამხედრო თვალსაზრისით დახმარებია. ის არ იყო ძალა, რომელმაც ჩამოაყალიბა სოლიდარნოსტი. ეს ორგანიზაცია პოლონეთის შიგნით შეიქმნა. შეცდომაა ისტორიის ისეთი ინტერპრეტაცია, თითქოს ამერიკამ გამოიწვია დიდი ცვლილებები 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანების დასაწყისში. სინამდვილეში ეს შიგნიდან მოხდა. Thank you. Well, ეს შეკითხვა განსაკუთრებით მაწუხებს. ჩემი შვილი საფრანგეთში სწავლობს სკოლაში. იმ დღეს დამირეკა. ჩემი არგუმენტები აინტერესებდა ცივომთან დაკავშირებით. როგორც გაირკვა, კლასში გადიოდნენ ცივომს და დებატი ჰქონდათ იმაზე, თუ ვისი ბრალია ცივიომის დაწყება. ჩემი ვაჟი სკოლაშიც იგივეა. What worried me really is that like რამაწუხებს იცით, ხომ არავინ კამათობს იმაზე, ვისი ბრალია მეორე მსოფლიო ომი. ჰიტლერს ხომ არავინ ამართლებს. რამაც გამაოგნა ის არის, რომ კლასელების მესამედმა შეერთებული შტატები დაადანაშაულა. თურმე სტალინი იძულებული გაუხდიათ, რომ ისე მოქცეულიყო, როგორც მოიქცა. თქვენი აზრით, რა ჭირს ამ ხალხს? რა ჭირს არ ვიცი, ჩემს ბოლო წიგნს რკინის ფარდა ჰქვია. ეს წიგნი აღმოსავლეთ ევროპის სოვიეტიზაციაზეა.
ინტერვენცია. პოლონეთი, უნგრეთი, აღმოსავლეთ გერმანია. იწყება სადღაც 1944-45 წლებიდან და ხსნის, როგორ მოახდინა წითელმა არმიამ სხვა ქვეყნების სოვიეტიზაცია. რა წუთსაც წითელი არმია საზღვარს კვეთდა, იმ წუთს იწყებდა კომუნისტური პარტიის შექმნას. ასე რომ მე კარგად ვიცი, ვინ დაიწყო ციბიო. მაგრამ ძალიან ხშირად ადამიანები ისტორიიდან იმახსოვრებენ იმას, ვისი დამახსოვრებაც უნდათ. ფრანგული ანტიამერიკანიზმი მნიშვნელოვანია ფრანგული იდენტობისთვის. ენას ინგლისური ავიწროვებს ყველა მხრიდან. ასეთი მიდგომები ისტორიის ცოდნიდან არ გამომდინარეობს, მათი აღქმიდან გამომდინარეობს. და გეთანხმებით, რომ აბსურდია მსგავსი საუბარი, რომ მოწევთ. ეს პრობლემა უფრო მწვავედ დგას საფრანგეთში, ვიდრე ბრიტანეთსა და ამერიკაში. ფიქრობთ, რომ ისტორიის ამგვარ აღქმას ანტიამერიკანიზმი ასაზრდოებს? კი, მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ეს ანტიამერიკანიზმითაა გამოწვეული. ხალხს არ მოსწონს ცივი ომი. ცივი ომი უსიამოვნო იყო და ხალხს აფრთხობდა ბირთვული ომის შესაძლებლობა ევროპაში. უძალიანდებიან ცივ ომში დაბრუნებას. მათ არ უნდათ ევროპაში სამხედრო კონფლიქტი განმეორდეს როდესმე. რუსეთმა სწორედ ეს გააკეთა. ეს წინააღმდეგობა გააქარწყლა გარკვეულწილად. არგუმენტი, რომ ვიღაცას არ უნდა ცივი ომის მდგომარეობაში დაბრუნება, ძალად დაკარგულია. კი არ გვინდა, მაგრამ თუ რუსეთი ასეთ ზეწოლას მოახდენს, მოგვიწევს. ამ გადმოსახედიდან, უკრაინის გადმოსახედიდან, რომ შევაფასოთ საქართველო-რუსეთის ომი, როგორ ფიქრობთ, დასავლეთის რეაქცია ადეკვატური იყო? არა, დასავლეთის რეაქცია ადეკვატური არ იყო. საქართველოს შემთხვევა უნიკალურ შემთხვევად წარმოიდგინეს. ჩაითვალა, რომ ამ ერთი კონკრეტული ქვეყნის ხელისუფლებასთან აქვს პუტინს პრობლემები და რეგიონზე არ ვრცელდება, რომ ეს გამონაკლისია. ასე რომ თქვენ მართალი ხართ, საქართველოს შემთხვევა დასავლეთს არ განუხილავს როგორც სიგნალი იმისა, თუ რას გააკეთებდა პუტინი მომავალში სხვა ადგილებში. რა გამოდის, რომ ღია საომარმა მოქმედებებმა განაპირობა ის, რომ დასავლეთმა ყურადღება მოგაქცია? იმიტომ, რომ რაც ახლა უკრაინაში ხდება, ოკუპაცია ცეცხლის გარეშე, ის მრავალი წლის განმავლობაში ხდებოდა საქართველოსთან მიმართებით. კი, სავარაუდოდ ასეა. სამხედრო მოქმედებებმა გამოაგვიძა სამყარო. მე არ ვამბობ, რომ ეს სწორი და ჭკვიანურია, მაგრამ ეს ზუსტი აღწერაა. ის, თუ რას გააკეთებს დასავლეთი უკრაინასთან მიმართებით, დიდწილად დამოკიდებულია რას გააკეთებს თავად უკრაინა. თავად უკრაინა როგორ უყურებს ამ ანექსიას. ანუ ჩვენი რეაქცია დიდწილად განპირობებული იქნება იმით, თუ რა რეაქცია ექნება უკრაინას. როგორ ფიქრობთ, თუ შეიძლება 2008 წლის საქართველო და 2014 წლის უკრაინა გაკვეთილი აღმოჩნდეს მათთვის, ვინც თავის დროზე სკეპტიკურად უყურებდა წეწინააღმდეგებოდა ამ ქვეყნების ევროპულ სტრუქტურებში, ნატოში ინტეგრაციას რუსეთის დაშოშმინების მოტივით? მე უფრო ფრთხილად ვიქნებოდი შეფასებისას. მე ახლა ნეიტრალური დამკვირვებლის პოზიციიდან ვსაუბრობ და საკუთარ სურვილებს არ გამოვხატავ. მე ვფიქრობ, მთავარი მიზეზი, რის გამოც საქართველოს და უკრაინის ნატოში გაწევრიანება არ სურდათ, ისაა, რომ ამ ქვეყნებს ნატო ვერ დაიცავდა სამხედრო თვალსაზრისით. ეს არ იყო იმდენად რუსეთის დაშოშმინებით გამოწვეული. უკრაინა უზარმაზარი ქვეყანაა. თუ ნატო მას სამხედრო გარანტიებს მისცემს, შევძლებთ კი ამ გარანტიის შესრულებას. ფიქრობ, ზოგიერთმა ჩათვალა, რომ ვერა. იგივეა საქართველოზეც. საქართველოს გეოგრაფია ეჭვებს იწვევს იმასთან დაკავშირებით, შევძლებთ თუ არა საქართველოს დაცვას. ფიქრობ, ეს იყო მთავარი მიზეზი და არა რუსეთის დაშოშმინება. ნატოს შესაძლებლობებია მთავარი პრობლემა. მაგრამ ბუქარესტის სამიტს თუ გავიხსენებთ 2008 წელს, იქ საუბარი წევრობის სამოქმედო გეგმაზე იყო. წევრობის სამოქმედო გეგმის მქონე ქვეყნებზე მეხუთე მუხლი არ მოქმედებს. ეს მექანიზმი არავალდებულებს ნატოს თავდასხმის შემთხვევაში მაპის მქონე ქვეყნებს ნები დაიწყოს. ჩვენ მაპზეც უარი გვითხრეს. კი, მაგრამ რატომ უნდა მოესაც წევრობის სამოქმედო გეგმა, თუ წევრობის შემოთავაზებაზე არ იყვნენ ჩამოყალიბებულები? კი, მაგრამ მაშინ რატომ ჩაწერეს, რომ საქართველო და უკრაინა გახდებიან ნატოს წევრები, თუ არ გახდებიან? მე არ ვამართლებ მათ პოზიციას. მე არ მინდა გერმანულ პოლიტიკას ან ამერიკულ პოლიტიკას გამოვესარჩლო. თუ მეკითხებით, რა არის დასავლეთის დამოკიდებულება, გეუბნებით, რომ მათთვის ეს არ არის ის ადგილები, რომელთა დაცვაც მათ რეალისტურად შეუძლიათ. ასე ფიქრობენ ისინი.
თუ თვლით რომ შესაძლებელია ეს დამოკიდებულება შეიცვალოს? არა, მე ვფიქრობ შესაძლებელია ეს დამოკიდებულება კიდევ უფრო გაღრმავდეს. შეგვიძლია ჩვენ შევიჭრათ ყირიმში და რუსეთს სამხედრო ძალით უკან დავახევინოთ? არა. გვინდა უკრაინას ნატოს წევრობა შევთავაზოთ? არა. ეს არის ჩემი ვარაუდი. მე არ ვამბობ რომ ეს კარგია, მაგრამ ვფიქრობ რომ ასეთი დამოკიდებულება გაჩნდება. What I think the how people will think. Thank you very much. Didi madloba. Thanks again for finding time and